ეკაბესელია და მანანა კობახიძე, რომლებიც როგორც გაირკვა პროკურატურაში უკვე იმყოფებოდნენ ტელეკამერებთან დღეს პირველ განმარტებებს აკეთებენ. ვიცე-სპიკერმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ მას ჰქონდა კომუნიკაცია ელისაშვილთან კოკაინის საქმეზე დაკავებულებთან დაკავშირებით, თუმცა მანანა კობახიძე ნაჭყებია ამბობს, რომ ის მხოლოდ ვადები დაინტერესდა. ეკაბესელიას განცხადებით კი ჯავრდებულების შესაწყალებულ პატიმართა სიაში პარლამენტს არ შეუყვანია. ნოდარ ჩაჩო ესაუბრა მანანა კობახიძეს და ეკაბესელიას ის დეტალებით ჩაგვერთვება პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. ნოდარ გისმენთ. დიახ თამარ, პირველი განმარტებები, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნე, გააკეთეს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ ეკაბესელიამ და ასევე ვიცე-სპიკერმა მანანა კობახიძემ. მანანა კობახიძემ დღეს მედიასთან კიდევ ერთხელ გაიხსენა ის კომუნიკაცია, რაც ალიკო ელისაშვილთან, როგორც იმჟამინდელი შეწყალების კომისიის თავმჯდომარესთან ჰქონდა, როგორც კობახიძე აცხადებს, ისე როგორც კოკაინის საქმეზე, ასევე სხვა დაახლოებით 100-მდე განცხადება აქვს გადაგზავნილი შეწყალების კომისიაში, ვინაიდან როგორც დეპუტატს მას მიმართავდნენ განცხადებით სხვადასხვა ჯავრდებულები, რათა ეშუამდგომლად შეწყალების კომისიაში. შესაბამისად, ვიცე-სპიკერის განმარტებით აქ კანონდარღვევა არაფერია და მხოლოდ ერთადერთი კომუნიკაცია, რაც ჰქონდათ როგორც საქართველოს პრეზიდენტთან, ასევე შეწყალების კომისიის თავმჯდომარესთან, ეს იყო მხოლოდ ვადებთან დაკავშირებით და აღნიშნული გადაწყვეტილების დროულად თავად მსჯავრდებულებისთვის და განცხადებლებისთვის შეტყობინებასთან დაკავშირებით. დღეს ასევე როგორც ეკაბესელია, ასევე მანანა კობახიძე აცხადებენ იმას, რომ საკუთარი სურვილით მათ შაბათს უკვე გადასცეს ყველა მტკიცებულება აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით მთავარ პროკურატურას, თავადვე მოითხოვეს აღნიშნულთან დაკავშირებით შეხვედრა ირაკლი შოთაძესთან და ყველა მტკიცებულება, რაც მათ ხელთ არის არსებული, ასევე ყველა კომუნიკაცია შეწყალების კომისიის იმჟამინდელ თავმჯდომარესთან უკვე ჩვენების სახით არის მთავარ პროკურატურაში. ჩვენ პირველ რიგში ვარ დაინტერესებული და ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ობიექტურად მოხდეს გამოძიება ამ ფაქტების და ეს განცხადებები გადამოწმდეს. მე პირადად მაქვს ამის მზაობა, მეყოფა ნებისყოფაც, მეყოფა გამოცდილებაც, მეყოფა გამძლეობას და მეყოფა ჩვენ პროფესიული უნარჩვევიც იმისთვის, რომ ბოლომდე მივიყვანოთ ეს საქმე და ეს დაუმთავრებელი და შუაგზაზე მიტოვებული პროცესები, რომელიც გამაღიზიანებელია და ცუდი შედეგების მომტანია, ის შემთხვევა არ იყოს. მე ამისთვის პირადად გავაკეთებ ყველაფერს, რომ საზოგადოებამ დაინახოს სად არის სიმართლე. მე თავად დაუკავშირდი ბატონ ირაკლი შოთაძეს და ვთხოვე, რომ სულიყავი როგორც მოწმე და მიმეწოდებინა ყველა ინფორმაცია, თუ კი რაიმე მათ აინტერესებდათ საქმეებთან დაკავშირებით. ეს იყო ძალიან რთული და შრომატევადი საქმე, რომელზეც როგორც ადვოკატი ვმუშაობდი არჩევნებამდე. მაშინაც ვთვლიდი და ეხლაც ვთვლი, რომ ამ საქმეში არის უამრავი დარღვევა, საპროცესო ნორმების უხეში დარღვევებით, მოწმეებზე ზეწოლით, ადამიანების წამებით, მტკიცებულებათა ფალსიფიცირებით. ეს საქმე არის შეკერილი და მაშინვე ვითხოვდით, რომ მომხდარიყო ამ ადამიანების გამართლება. ისინი ითხოვდნენ შეწყალებას, მიმართავდნენ შეწყალების კომისიას, რა თქმა უნდა მომართეს მეც, როგორც მათ ყოფილ ადვოკატს, რომელსაც შემეძლო რომ რეკომენდაცია გამეწია ამ საქმეზე და ეს იყო სრულიად კანონიერი და მე მივმართე პრეზიდენტსაც, მე მივმართე შეწყალების კომისიასაც, ჩემი როგორც დეპუტატის ვალდებულება ნებისმიერ საჩივარზე, რომელიც ჩემთან შემოდის და 104 თუ შეიძლება მეტი საჩივარი მაქვს, მეტი განცხადება მაქვს გადაგზავნილი, მხოლოდ შეწყალების კომისიაში. აღნიშნული საქმეების დროულად გამოძიებას თხოვენ პროკურატურას, საკანონმდებლო ორგანოს სხვა წევრები, როგორც უმრავლესობის წარმომადგენლები, ასევე უმცირესობიდან დეპუტატები მიიჩნევენ, რომ აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით აღნიშნული საქმის გარშემო ყველა შეკითხვას დროულად უნდა გაეცეს პასუხი და პროკურატურა მაქსიმალურად უნდა გამოავლინოს ყველა ის პირი, თუ კი ასეთი არსებობს, რომელიც ჩართული იყო რაიმე სახით უკანონო კომუნიკაციაში, როგორც შეწყალების კომისიასთან, ასევე თავად მსჯავრდებულებთან და განცხადებლებთან, რომლებსაც განცხადება ჰქონდათ დაწერილი შეწყალების კომისიაში იმ დროს. მე დარწმუნებული ვარ, რომ აქ არის სერიოზული პოლიტიკური თამაში, ალიკო ელისაშვილი ამ თამაშის ნაწილს წარმოადგენს და ყველაფერი უკავშირდება იმ საქმიანობას, რასაც ქვია სამართლიანობის აღდგენა, მათ შორის წამებულთა და ღირსება წართმეულთა, თუნდაც სიცოცხლე წართმეულთა მიმართ და ამ დოკუმენტზე ახლა მიმდინარეობს ინტენსიური მუშაობა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში. საზოგადოება ითხოვს ამ საკითხთან დაკავშირებით და როგორც ყველა ჩვენთაგანი მეც სიცხადეს.
ერთხელაც სამუდამოდ გაირკვეს რა შეა საქმე. ვისმენთ ერთის მხრივ ბატონი ელისაშვილის პოზიციას ამ საკითხებთან დაკავშირებით, რადგან თვითონ იყო უშუალოდ შეწყალების კომისიის ხელმძღვანელი, ხო, გარკვეული პერიოდი სანამ საკრებულოს წევრი გახდებოდა, არიან ადამიანები, პარლამენტის წევრები, რომლებიც თავის დროზე ასრულებდნენ საადვოკატო უფლებამოსილებას და იყვნენ ადვოკატები და მათაც გააჩნიათ ინფორმაციები, ამიტომ ამის საფუძველზე თუ დაწყებულია გამოძიება, მე ვფიქრობ, რომ კომპეტენტურმა ორგანოებმა უფრო მეტი სიცხადე უნდა შეიტანონ და გამოიტანონ სააშკაროზე ეს მასალები თუ რამესთან არის საქმე, ხო, და თუ უთხრან საზოგადოებას, რომ რომელი მხარე არის მართალი და რომელი ტყუილი. ვიცე-სპიკერი მანანა კობახიძე არ გამორიცხავს, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით მას შემდეგ რაც გამოძიება დასრულდება, უკვე მიმართოს სასამართლოს, ვინაიდან როგორც თვითონ აცხადებს, მის წინააღმდეგ ხორციელდება მის წინააღმდეგ ხორციელდება ცრუ ინფორმაციით პოლიტიკური შეტევა, როგორც თვითონ აცხადებს, არ არის გამორიცხული, რომ აღნიშნული შეტევები და რაიმე სახის პოლიტიკური ინტრიგები კიდევ უფრო გააქტიურდეს წინასაარჩევნო პერიოდის უფრო მოახლოებასთან ერთად. მადლობა ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა მოაბის პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან.